შემო შემო ძვირფასო მეგობრებო დღევანდელი საღამო თქვენი გამომგზავრება თქვენი შემართება ვაჟკაცობა თავდადება კიდევ ერთი დასტურია იმისა რომ ჩვენი ხალხის დამარცხება შეუძლებელია ყოველგვარი გაღალბებული მოქმედებითაც კი გაცხადებული იყავით შემო მეგობრებო რომ თუ გაგრძელდება ეს მუხტი და უნდა გაგრძელდეს ჩვენ აი აქ მივიღებთ მათაც იმის თაობაზე რომ ხელისუფლება მიდის და ძალაუფლება გადადის ქართულ ხალხზე ესენი გაწიე ბესო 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 ჯერ არა ავარია არ დავიღოთ შენ ტელეფონზე არ გავშენდეთ აი ხოლმე შევხედოთ და დამეწყურეთ ჩვენი ქვეყნის თავზე ამ წინდება ის დაპირებული ცისკარი რომელიც ისედაც მაინც მოემართება სანაიას ფულზე დაურეკო არჩევნები დეკას ყურია ურცხვაც უზნეო დეკას ყურია და დანაშაულებრივად რა თქმა უნდა ოლიგარქიას არავითარი მხარდაჭერა ხალხის უმრავლესობის არა თუ არ ჩაგვრით დაშინებულ თანამდებობის პირებს აგრეთვე კარტოფილზე და ხალხზე გაყიდული და თუ არ ჩაგვრით კრიმინალებს და რომლებიც არ წარმოადგენენ ხალხის უმრავლესობას, არ წარმოადგენენ ავადმყოფობას ელის შანთან ორგანიზმზე, რომელიც ასე უნდა მოიცილოს მათთან ერთად. ფაქტიურად, ჯერ არ ვიცით. ფაქტიურად. დარეკავენ, ჯერ არ ვიცით. დარეკავენ. ფაქტიურად. მუში, ეს არჩევნები არ იყო. ეს იყო პიცხელი ბრძოლა ჩვენი ხალხისა. დანაშაულებრივ ჩაგრულ რეჟიმთან და ჩვენი ხალხი ბრძოლას იწყებს მას აუცილებლად გამარჯვებით ამთავრებს და ჩვენ ამ მოვლენის მოწმენი გავხდებით ძალიან მალე დღეს გაიმართა პოლიტიკური პარტიების მორიგის შეხვედრა სადაც ერთ სულ უნდა შევთანხმდით რომ მიმდინარე და ვითომ ჩატარებული არჩევნები უკანონო ძალადობრივი არალეგიტიმურია ის შედეგებს არავინ არ აღიარებს არასოდეს. რა თქმა უნდა, ჩვენ პარტიები ვივლით იმ გზით, რომელიც გვაერთიანებს, რომელიც ქვეყანას აგვაშენებიებს და უარყოფთ იმ მეთოდებს და იმ გზებს, რომლებიც ერთმანეთს დაგვაცილებს. ჩვენ ერთი მტერი გვყავს, ერთი საერთო მოწინააღმდეგე, ერთი ხილული და უხილავი ავის მოსურნე. ეს გახლავთ ივანიშვილი და მისი მცირერიცხოვანი ხროვა, რომლის დღეები ოქმის მიუხედავად დათვლილია.